მე ვარ ბადრიკო ხალაშვილი ეს კი ჩემი მეგობარი ბაგრატ პეტროსიანი გამარჯობათ მე და ჩემი მეგობარი ბაგრატი შევწდებით გადავიღოთ კარგი და საინტერესო ვიდეოები ჩვენ შევხმოთ არხი რათა გადაგვეღო Counter Strike-ის ვიდეოები და აგვეწურთა ასევე გადავიღებთ ტოპ ფაქტებსა და შევეცდებით ტოპ ფაქტებსა და ასეთ ამათულ საინტერესო ვიდეოებს ასევე შევეცდებით რომ მეტი ჰედშოტები გავაკეთოთ და თავში მოკლათ ხალხი მარა ჩვენ და ჩვენ ვითამაშოთ ნორმალურად მარა თუ მოკლას მოიწყოთ რა თუ დათამაშოთ რადგანაც არ არსებობს ისეთი ადამიანი რომელიც არ მოკვდება